ცვლილებები გსურს, მაგრამ ფიქრობ, რომ ცოდნა გაკლია. გონია, რომ ჯერ ბავშვობის ტრავმები გაქვს დასამუშავებელი, კარმული ვალები გადასახდელი და კიდევ 1000 პრაქტიკა, რიტუალი თუ აფირმაცია გაქვს გასაკეთებელი. გონების ხაფანგი, რომელშიც ადამიანები წელობით რჩებიან. ისინი დაუსრულებლად ქექავენ წარსულს, ცდიან ახალ მეთოდებს და მექანიკურად იმეორებენ სწორ ფრაზებს. მაგრამ ეს მანკიერი წრე არ წყდება, რადგან ეს ყველაფერი მხოლოდ ილუზორულ ფიქრებში ხდება. გონება ყოველთვის იპოვის მომდევნო პასუხს ახალ ტექნიკასა და მორიგ მიზეზს, რომ ძიების პროცესი არ გაჩერდეს. ნამდვილი ცხოვრება კი მხოლოდ აწმყო მომენტშია. შენ გმართავს არა წარსული, არამედ ის დამოკიდებულება, რაც მის მიმართ ახლა გაქვს. აწმყო ერთადერთი წერტილია, სადაც რეალური ცვლილება ხდება. ამას მხოლოდ მაშინ ხედავ, როდესაც აცნობიერებ, ვინ ხარ სინამდვილეში, შენი როლების, ძველი რწმუნებულებებისა და შეფასებების მიღმა. სწორედ ამ გაცნობიერებით იწყება ნამდვილი გარდატეხა. თუ მზად ხარ ამ პროცესისთვის, ტრანსფორმაციული კონსულტაცია შენთვისაა. სივრცე, სადაც ძიება მთავრდება.